საუკო საარჩევნო კომისიებში საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის პროცესი დასრულდა. Ამ ეტაპზე მონაცემების დამუშავება მიმდინარეობს. საუკო საარჩევნო კომისიებმა ხელახალი კონკურსი 226 ვაკანსიაზე 151 საარჩევნო უბანზე გამოაცხადეს. Საუკო საარჩევნო კომისიებში საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა არჩევის პროცესი დასრულდა. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს მონაცემების დამუშავება 3664 საარჩევნო უბნიდან. Საუკო საარჩევნო კომისიებმა ხელახალი კონკურსი 226 ვაკანსიაზე 151 საუბნო საარჩევნო კომისიაში გამოაცხადეს. Საუკო საარჩევნო კომისიების 145-მა წევრმა ნათესაური კავშირის დადასტურების გამო 145 საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევაში არ მიიღეს მონაწილეობა. აღსანიშნავია, რომ საარჩევნო უბნების 98%-ში 8 ვაკანსიაზე იყო 8 განაცხადი. იმ უბნებზე, სადაც სრულად ვერ შეივსო საუბნო საარჩევნო კომისიების შემადგენლობა, საუკო საარჩევნო კომისია 3 დღის ვადაში აირჩევს საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს კონკურსში მონაწილე კანდიდატებისგან ან გამოაცხადებს. Îmi obnebze să dați rulat vârșeiv sus sau bunu sarcină o comisie și amat când loba vacanția hele hlagamot schada. Gorșia seti sarcină o banier tie numer 8 mutsume ore o bazerva vacanția sem holot ciudi ganet schadi și evide da sau cu sarcină o comisie ți eurep summit risvada și și arcev. Logurți goris numer 8 mutsume sau cu sarcină o comisie stamji domare malhaz mirgoșul materialitate sau brise se agnișna sau bunu sarcină o comisie ți eurta umet esinat zilihmata ori mesameti ceircea. Numărul 12 Gori Saulcu Sarcenu Comisia Aircia ASEX Sarcenu Ubanze Saulcu Sarcenu Comisia Smir Asarcevirua Comisia Seuri Sul Cemusului Oshra Sertmeti Gans Hadeba Da Vacanția Kundarua Sormut Starua Mina Gitratrom Comisia Seuri Tadid Mara Udenuba Muraule Soma Migo Ormisa Medzemetihma Ormisa Medihma Meure Tabze Kecishra Mugitia Uzda Urubanze Urmuzda Utah ვაკანსიაზე და მინდა აღვნიშნო რომ ყველა საუბნო საარჩევნო კომისიის ვაკანტური ადგილი დაკომპლექტებულია გარდა 82 საარჩევნო უბნისა გამომდინარე იქიდან რომ ამ უბანზე შემოსული იყო მხოლოდ 7 განცხადება და ერთი ვაკანტური ადგილი ვერ შეივსო დადგენილ ვადებში ამის გამო აღნიშნულ უბანზე გორის საუკო საარჩევნო კომისიამ გამოაცხადა ვაკანსია და დღეიდან 3 დღის განმავლობაში მოხდება ჩვენთან საბუთების მიღება. Ერთი კომისიის წევრს დისციპლინარული პასუხისგებლობა უნდა შეფარდებულ, თუმცა ეს არ არის კანონის დარღვევა, მინდა აღნიშნო. Საუკო საარჩევნო კომისიებში საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის პროცესს აკვირდებოდა არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელი თეა თედილიაშვილი. Როგორც მან აღნიშნეს, საუკო საარჩევნო კომისიამ ერთ-ერთ წევრად შეარჩია ერთი პირი, რომელსაც გასულ არჩევნებზე დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომად შენიშვნა შეეფარდა. Საუკო საარჩევნო კომისიამ მხოლოდ ერთ ტიპი შეარჩია ისეთი რომელსაც გასულ არჩევნებზე ჰქონდა დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა შეფარდებული შენიშვნა დანარჩენი პირები რომლებიც გასულ არჩევნებზე კომისიის მიერ საჯედადებულები იქნენ არ ყოფილა ოლქის მიერ შერჩეული იმის მიუხედავად რომ კონკურსში იღებდნენ მონაწილეობას ხმათა 2/3-ით შეირჩა კომისიის წევრები გარკვეულ უბნებზე ხოლო 22 უბანზე მოხდა უბრალო უმრავლესობით ხმის მიცემა იმისთვის რომ სრულად დაკომპლექტებულიყო 8 კომისიის წევრით საარჩევნო უბნები. Საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა შერჩევის პროცესი დასრულდა ქარელსა და კასპში აქ სრულად დაკომპლექტდა ყველა საარჩევნო უბანი რაც შეეხება ხაშურს 8 საარჩევნო უბანზე კონკურსი ხელახლა გამოცხადდა.